რო თქვენ როგორ ფიქრობთ და როგორ გინდა დაგიმახსოვროთ იმ ხალხმა, რომლებმაც თქვენ ხმა მოგცეთ? Мне тоже всякие შეკითხვა უკვე დამისვეს და ძალიან სიმბოლურად მეჩვენება, რომ მეორეთ მეკითხებით. Მე დამიმახსოვრებს გორის მოსახლეობა, როგორც ზურაბ ჯირკველიშვილს, სხვას მე არაფერს არ დავამატებ ამ ფრაზას და დარწმუნებული ვარ, რომ დარჩენილი დრო საკმარისი იქნება იმისათვის, რომ რეალურად ვაჩვენოთ შვედის გაკეთება გვინდა. ძალიან ხშირ შემთხვევაში საძირკვლის მშენებლობა სადებიან ძალიან დიდ დროს, მაგრამ ხარი საძირკველი უნდა არსებობდეს, შემდეგ რო სწრაფად აშენდეს და აშენდეს ხარისხიანი შენობა. ჩვენ ახლა საფუძველს უყრით ჩვენი ქალაქში დემოკრატიის დაფუძნებას და ამაზე მიდის მთელი ჩვენი ძალითადი ძირცხმევა. მე რამეს გეტყვით, მე რომ მუშაობა დავიწყე პრაქტიკულად მხოლოდ 60,000-ის ღირებულების პროექტები დამზადებული სამშენებლო პროექტები ელაგა ჩვენს ასე ვთქვათ მუნიციპალიტეტში. ჩვენ ამ წელში უკვე ავითვისებთ დაახლოებით 6 მილიონი ლარის ღირებულების პროექტებს განვახორციელებთ წლის ბოლოსთვის და მომავალი წლისთვის მზად მომავალი და იქით კიდევ მომდენი წლისთვის უკვე მზად აქვს 12 მილიონი ღირებულების პროექტები. ჩვენ წყვეტა აღარ გვექნება პროექტებს შორის. თუ არ შევიწყო, თუ ხელი არ შეგუშალა კლიმატურმა პირობებმა. ჩვენ მზად დახვდებით ახალ წელს. მთელი ჩვენი წელი დაკავშირებული იყო ესეთ სამუშაოებით, რომელიც შეუარაგებელი თვალით და გარედან არ აჩანს. Კიდევ გიმეორებ, ჩვენ მთელი 2015 წლის განმავლობაში დავამუშავეთ დაახლოებით 15-18 მილიონი ღირებულების პროექტები. ეს პროექტები უკვე ფიზიკურად არსებობს და როგორც კი დამტკიცდება მომავალი წლის ბიუჯეტი, ჩვენ ვიწყებთ პირველივე დღიდან მათ განხორციელებას.